Batumis dramaturgic theatre is a halis scena sapremiero ჩვენებისთვის emzadeba. Temur Chedi, Sahelosnusa, the same Pobnis theatre is a tobly spectacle. Upro Achlos, Rovatskrada at April's Diedmeba. Scenari English authors Patrick Marber Sekutnis. Spectacle's regisor Nini Chakvetazia. Missina Mushevari, Batumship Irvela Diknebats Armod Genili. Piesa Ormok Medebiania. While a droid Sazogadobis with actual Urtemeps, Sihwarus, Nebasta Sazogadobis, Damok in the Bulebas, Otrigmiri, Larry, Denny, Elisida, Anagad Musems. Spectacle's Sahiobi, Oritfisgan. Ваши мушаобдин. Британული პიესა, რომელიც არის 4 ადამიანზე, რომლებსაც ემართება ცხოვრებაში რაღაცა ისეთი დისკა კონტროლებასაც ვერ ახერხებენ და რაც მთლიანად ცვლის მათ ცხოვრებას, თავდაყირავენებს. მაყურებელს ექნება ზუსტად ვიცი არაერთგვაროვანი რეაქცია, ვიღაც აუცილებლად გაფრაზდება, იმიტომ რომ არიან ადამიანის კატეგორიებისაც არ უყვარს, როდესაც რაღაც ფარულზე და ძალიან ინტიმურზე საუბრობთ ხოლმე სცენიდან. Არ იქნება კატეგორია, რომლისთვისაც რაღაცა შეიცვლება, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ თვითონ პიესა არის ისეთი, მასალა არის ისეთი, რომ გინდა არ გინდა სადღაც მაინც გაგკრავს გულში, რომ რაღაცა შენს გეხება იქიდან. Კარგი პიესაა დაწერილი, ნახოთ როგორ დადგამს ბოლომდე ნინი და ის რომ სახიობები კარგად თამაშობენ და კარგად აქ ნინის განაწილებული, ამის თქმა უკვე შემიძლია. Თუ საერთოდ თეატრი არ ლაპარაკობს რაღაც პრობლემებზე, მაშინ ის მგონია რომ კაი თეატრი არ არის. Ეს თემა არის სწორედ ის თემა, რაც დღევანდელ კაცობრიობას გლობალურად აწუხებს. Აწუხებდა და ალბათ მომავალში შეაწუხებს. Ეს არის ურთიერთობები, სიყვარულისა და ვნების აღრევა ერთმანეთში და აი ამ გრძნობებში გარკვევა ადამიანების და ამ შემთხვევაში ჩვენი პერსონაჟების.